მთავარი რაც უნდა ითქვას ალბათ და მნიშვნელოვანი რომ ზოგადად ალერგიული სტატუსი ანუ ატოპია რასაც ჩვენ ვამბობთ საერთოდ არ წარმოადგენს აცრის უკუჩვენებას და ზოგადად ჩვენ თუ გადავხედავთ რომ რა არის მთავარი და მნიშვნელოვანი ეს არის ამ შემთხვევაში აცრასთან დაკავშირებული კონკრეტული რეაქციები რომლებიც შეიძლება ინდივიდუალურ ადამიანში განვითარდეს მაგრამ წინასწარ ამის პროგნოზირება პრაქტიკულად ვერ ხერხდება და ამიტომაც წერია აცრის უკუჩვენებას სრულფასოვანს ესე რა ვთქვა და სრულს წარმოადგენს თუ პირველ დოზაზე განვითარდა რთული ალერგიული რეაქცია ანუ ანაფილაქსიური რეაქცია შემდგომი დოზა ვერ კეთდება გააჩნია რეაქციის ხარისხზეა თუ ამ შემთხვევაში ანაფილაქსიაზე ვამბობთ ერთი მნიშვნელოვანი რაც მინდა ვთქვა ხაზგასმით განსაკუთრებით ალერგიული რეაქციები უკიდურესად იშვიათია აცრებზე და შეიძლება ასე ითქვას სტატისტიკურად რომ საშუალო ალერგიული რეაქცია მსუბუქად გამოხატული 50000-დან ერთ დოზაზეა ხოლო რაც შეეხება ანაფილაქსიური რეაქცია როგორც გვირგვინი ალერგიული დაავადებათა სირთულის თავისი მიმდინარეობის მიხედვით მხოლოდ მილიონი დოზიდან საშუალოდ ერთზე გვხვდება ეს არის იმდენად იშვიათი მოვლენა შესაბამისად ბუნებრივია ამის გამო და ჩვენ ახლა როცა ვლაპარაკობთ აცრის სიკეთებზე და ჩვენ ვართ შეიძლება ითქვას პირდაპირ მშვიდობით აპოლოგეტები და მომხრეები ამ შემთხვევაში რომ აცრა ყოველას უნდა გაუკეთდეს იმიტომ რომ ის ხო 3 მილიონი ბავშვის ყოველწლიურად სიცოცხლეს გადაარჩენს მსოფლიოში და ერთი დღე რო წარმოვიდგინოთ რომ ჩვენ შვილებს არა უცრათ აი როგორი ვერაგი დაავადებები უკან შემოგვიბრუნდება ამიტომ როცა ვლაპარაკობთ როგორც ალერგიული წინაღობა და მე სანამ შემოვიდოდი თქვენ სტუდიაში ბუნებრივია ვუსმენდი რომ ეს არის სეზონი და გრიპთან დაკავშირებით ბევრ ადამიანს და მის აცრასთან დაკავშირებით აქვს კითხვა მთავარი საკითხი რომელიც ხშირად ალერგოლოგთან ჩნდება ეს არის კვერცხთან მიმართებაში პრობლემები. კვერცხი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, არა მარტო გრიპის, აი თქვენ ახსენეთ, მარი ეროვნული კალენდარი. ეს არის წითელა-წითურაყბაყურის ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი ოვალბუმინი. კვერცხის ცილა ოვალბუმინი. ასევე არის გრიპის ვაქცინაში წარმოდგენილი და ასევე არის ყვითელი ცხელების ვაქცინაში, როცა თქვათ ეს უცხოეთში კეთდება და როცა ემიგრაციაში მიდის ჩვენი რომელიმე მოქალაქე და გვეკითხებიან აზრს. მთავარი რაც უნდა ვთქვათ რო ბოლო წლების ტექნოლოგიურმა, ასე ვთქვათ, რაფინირებულობამ და სიახლებმა წითელა-წითურაყბაყურაში პრაქტიკულად იმდენ მინიმუმამდე ჩამოიყვანა ოვალბუმინის კონცენტრაცია, ჩვენ უკვე არანაირ წინაღობას იმ შემთხვევაშიც კი, როცა ალერგოლოგიურად ვადასტურებთ, რომ პაციენტს აქვს მგრძნობელობა კვერცხის ცილის მიმართ, წინაღობა უკვე ეს აცრისთვის არ არის და ვაძლევთ თავისუფალ რეკომენდაციას რომ აიცრას.